მე მოგესი თქვენ ბატონო გამსახურდია ბოლო შანსი. აწია თეთრი ძროჩა და ჩაგბარდეთ. სულდათ როხა თქვენ დიდი ხანია ცუდათაკა. და დიდი ხანია უნდა გადამგზავრებას. დღეს ეს შეცოდება თქვენი აღარ იქნება. თქვენ ახლა გამობრძანდებით უგინდა სიცოცხლე შეინარჩუნოთ თეთრი ძროში. ამ სიტყვებით თენგიზ სიგუა ზვიად გამსახურდიას 1991 წლის 22 დეკემბერს ემუქრებოდა. ეს უნიკალური საარქივო მასალა მაყურებელს ჯერ არ უნახავს. მიუხედავად იმისა, რომ ვიდეო ძალიან დაბალი ხარისხისაა, კარგად ისმის, როგორი ტონით ესაუბრება გადამდგარი პრემიერი თბილისის ომის დაწყებისას საქართველოს პრეზიდენტს. ამ დროს ზვიად გამსახურდია თავის მომხრეებთან ერთად უკვე უზენაესი საბჭოს ბუნკერშია ჩასული. სატელეფონო კავშირის დასრულების შემდეგ სასტუმრო თბილისში შეკრებილი თენგიზ სიგუას სიტყვას აპლოდისმენტებით შეხვდნენ. მე წამს არ გამძლე. კურიერის მიერ ექსკლუზიურად მოპოვებულ მასალაში კიდევ ორი სატელეფონო საუბარია ჩაწერილი. ზვიად გამსახურდიას შემდეგ სიგუა მაშინდელი თავდაცვის მინისტრის მოადგილეს ბესო ქუთათელაძეს დავალებას აძლევს დააპატიმროს პრეზიდენტი. წინააღმდეგ შემთხვევაში ის პარლამენტის შენობის დანგრევით იმუქრება. ახლა მაგას აპატიმრებ და მოკავს არ. მაგი არის ჩაჯმული უკვე ეს ლაჩანი. ძლივს მელას ჩავბარდებიო და მოკიდე ხელი ახლა დასვი მანქანაში და გამოიყვანე. 12 საათამდე გიგრძელებთ, 20 წუთს კიდე გივატებ. 12 საათზე მოიყვანა სასტუმრო თბილისში. ეგ არის ბოლო ლაპარაკი, თორე გადაბუგული იქნება ყველაფერი. ყველა გზები გადაკეტილია, ვერსად ვერ გავა. და დავბრიზა თბილისში. უნდა რომ ამოვიგოთ მოლოსი ქათაში, ჩაიმარხოს თავის ბუნკერში. საერთოდ დაინგრევა მაგ შენობა და ჩაიმარხება ხალხიში. ეს მაინც წეული შენობა უნდა დაინგრეს, მან ეკლესია უნდა აშენდეს. და ეს დღეს მოხდება ეს აქ. ჟილეთი მე მაგ მაპატია და ჩათლაც. იმის საშუალება რომ დაეტოებია საქართველო თავის ოჯახთან ერთად. არა, გაწირა, კიდო დაგახოცია ბავშვები. მოგიდონ თეთრი ზეწარი აიღონ, გააკეთონ დროშა, დაეწყონ და პატებივით რიგით გამოვიდნენ გარეთ. აი ეგ არის მაგათი გადარჩენის ბოლო შანსი. ბესო ქუთათელაძესთან საუბარი თენგიზ სიგუამ, როგორც ჩანს, მაშინ საკმარისად არ ჩათვალა და საკუთარი ულტიმატუმი ნემო ბურჭულაძესაც გააცნო. ჩემი ბოლო ულტიმატუმია. გამსახურდია მაპატია და უკვე ჩასვლილია. ვინც არ ახალ ჩასვლილები, იმათ მოკიდვეთ ხელი და კეთილი. აი ეგ არის ბოლო წინადადება. ძნა დროს 12 საათი. თქვენ მოაკავით. მოგვატყურდა. თვითონაც გამომზადეთ, მივდივარო და მე ვარო. თენგიზ სიგუა ამკადებს დღესაც უემოციოდ უყურებს და ამბობს, რომ მას ომის გარდა გამოსავალი არ დაუტოვეს. ეს ხასი უყვავდა საქართველოს. უნდა აღვედგინა პარლამენტის მუშაობა. შეიარაღებულებს გააჩერებდი თვილის. რა საგურველია? კაცო, კიდევანს ყაჩახს ნუ ეძახით, კიდევანი იყო დანიშნული სარდალი. უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ნემო ბურჭულაძე დღეს ღიად ამბობს, რომ მაშინდელი მოვლენები რუსული სცენარით ვითარდებოდა. რა თქმა უნდა, ეს რუსული თამაში იყო. ის თუ რა ფორმით, როგორ გამოხატავს, ეს თუ ყავს ფსიქოთერაპევტი ვინმე, მას უნდა კითხოთ, იმიტომ რომ ეს არის ფსიქოლოგიური ტიპი, როგორ გამოხატავს თავის გრძნობებს. ეს არის გაბოროტებული ბოღმა კაცის საუბარი არა, რაცაც უსმინოთ. 22 დეკემბრის შემდეგ ვითარება თბილისში უფრო გამწოვდა. 26-ში თენგიზ კიტოვანის გვარდიამ ციხიდან ჯაბა იოსელიანი გაათავისუფლა. რის შემდეგაც ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში მხედრიონიც ჩაება. პრეზიდენტი ოჯახსა და გარემოცვასთან ერთად 6 იანვარს საქართველოდან გაემგზავრა. შეიქმნა სახელმწიფო საბჭო, რომელსაც ჯაბა იოსელიანი ხელმძღვანელობდა. მოგვიანებით თბილისში ედუარდ შევარდანძე ჩამოვიდა. მას აეროპორტში უამრავი ხალხი დახვდა. ედუარდ შევარდანძემ ქართულ ინტელიგენციას იარაღის ხელში აღებისთვის განსაკუთრებული მადლობა აეროპორტშივე გადაუხადა. მაგრამ ეს სკანდალური სიტყვა სატელევიზიო არქივებიდან გაქრა. კურიერმა მისი მოპოვება 18 წლის შემდეგ მხოლოდ დღეს შეძლო. ყველაც როცა საჭირო გახდა იარაღი ავტომატის დაიჭირა ხელში მისაღებად, რომ ისევ დემოკრატიული საქართველოსათვის ებრძოლა, მე ადრე გამოფხიზდა და ადრე გამოფხიზდა თავის ხალხი. მადლობა მას. შევარდანძე ყოველთვის უარყოფდა ამას, მამოდა არო მე ზარ მითქვამს. ჩამოსვლის პირველივე დღიდან შევარდანძემ სწორედ ეს სიტყვა ითქვა. ის დღესაც გვეშინია ხოლმე უყელას, ხო? რომ დიდი მადლობა ინტელიგენციას, რომელმაც იარაღს მოკიდა ხელა, პირველმა დაინახა ის საშუალება, რაც ქვეყანას ელოდა. ანუ
ამას ის საშუალება რა უნდა ყოფილიყო, რაც შემდეგ საქართველოში დატრიალდა. ზვიად გამსახურდიას მთავრობის დამხობისა და თბილისის ომის შემდეგ გამსახურდიას მომხრეებმა ახალი ხელისუფლების წინააღმდეგ ორთებერვალს დიდი მიტინგი გამართეს. მოეწყო არაერთი აქცია, რომელთა დაშლასაც უსისხო დარჩაულია, მაგრამ მსხვერპლის შესახებ ინფორმაციას საკუთარ მოქალაქეებს მაშინდელი ოფიციოზი განსაკუთრებით უმალავდა.